ზაზა გაბუნია ლევან გოგიჩაიშვილის საქმის გადახედვას და 7 ნოემბრის თემაზე საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს. თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქრისტიან-დემოკრატების თავმჯდომარემ პრაიმ-ტაიმის პრეს-კლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე 7 ნოემბრის მოვლენების შემსწავლელი საპარლამენტო კომისიის შექმნა მოითხოვა და ლევან გოგიჩაიშვილის საქმის გადახედვის აუცილებლობაზე ისაუბრა. ზაზა გაბუნია ამ მოთხოვნით მთავარ პროკურორს მიმართავს. მე ქრისტიან-დემოკრატების ჩემი პარტიის სახელით და ამას ჩვენ ვითხოვდით მათ შორის პარლამენტშიც. ახლა უკვე ახალ პარლამენტს, ახალ ხელისუფლებას, ახალ უმრავლესობას მივმართავ, რომ აუცილებელია უკვე შეიქმნას სპეციალური საგამოძიებო კომისია, რომელიც გახდება წინაპირობა ჩემს მიერ დასახელებული საკითხების გამოძიების და შემდგომში მართლსაჯულების მხრიდან სათანადო დასკვნების და გადაწყვეტილებების მიღების. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაშინ როდესაც ჩვენ საუბრობთ სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნის აუცილებლობასა და საჭიროებაზე.